აღმოჩნდა, რომ ამინდის თვალებადობა როგორც ადამიანების გუნებაგან წყობილებაზე, ასევე მათ ყოფაცხოვრებაზე ცხანავად ხან კარგად აისახება. Გარდა იმისა, რომ გარემო ვაჭრებს ავდარში გაუსაძლის პირობებში ყოფნა უხდებათ, ასევე კლიენტთა სიმცირესაც განიცდიან. ბაზრობის ტერიტორიაზე წვიმიან ამინდში წყლის გუბეები ჩდება და სავალი ნაწილი მთლიანად ადალახებულია. შესაბამისად, მყიდველებს უფრო კომფორტული გარემო ურჩევნიათ და სავაჭროდაც იქეთ მიიწევენ. უამინდობა ასევე ხელისშემცვლელი ფაქტორია იმ გლეხებისათვის, რომლებიც თავიანთ ეზოში მოწვეულ პროდუქტს რეალიზებას უწევენ. კი, შემოდის, მაგრამ მეტნაკლებად, ავიდა წვიმის პერიოდში მეტნაკლებად ჩამოვა. უკვე გაგვიფუჭდა მუშაობა. მოქმედა რა თქმა უნდა, ახლა პამიდორი გაგვიფუჭა პამიდორი. თუ ამინდი არ დარჩა კარგი, არაფერი არ მოგვივა. არაფერი არ იქნება. წვიმიანი ამინდი, ზოგჯერ წვიმა, ზოგჯერ დარი, რომ ნორმალური ამინდი იყოს, ხომ მოსავალი მივიღოთ. მყიდველები შემოდის, მეტნაკლებად შემოდის აქანე მყიდველი, მაგრამ ამ წვიმაში რომ ვართ, აგი გვაწუხებს, როცა ამინდია არ აუშავს, უფრო შემოდის ხალხი, უფრო შემოდის. წვიმაში ნაკლებად შემოდის, მაგრამ ისე დარში კი შემოდის. მაინც მიჩვეული არიან ძველი ბაზარი რომაა და აქეთ მეკუნდი. ხალხი არ შემოდის. არ შემოდის. ვიტომ ამინდი რა თქმა უნდა მოქმედებს კიდე, წაიდგება ბაზარში. ხო, წალიდგება გამოღმა მაინც განსაკუთრებით. ძალიან ცუდი ამინდი იყო და სულ თვა იდგა, კლიენტი არ შემოსულა. მიცანა გუშინელ ამინდში ნამდვილად არ გამოვსულა. იმიტომ რომ ოჯახის წევრებმაც არ გამომიშვა. კარგი ამინდით ვარ, მუშაობ, ცუდი თვა ვერ მუშაობ. შემეცადეთ გარევაჭრობასთან პარალელი დახურულ საჯარო ობიექტებზე გაგვეკეთებინა, თუ რამდენად მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო ამინდი მათი კლიენტების რაოდენობაზე. Როგორც სავაჭრო ცენტრის ადმინისტრატორმა განაცხადა, მომხმარების სიმცირეს ისინი არ განიცდიან, რადგან მათ სრული კომფორტის შეთავაზება შეუძლიათ და არც უამინდობა უშლით ხელს. უამინდობაში ნამდვილად მოდის მომხმარებელი, იმიტომ რომ აქ არის აბსოლუტური სისუფთავე და სრული კომფორტი. ამ ქალაქში არ ცხოვრობდი და ამ რახან გადმოვედი, ყველაზე მეტად მომწონს საქაურობა. ძალიან კომფორტულია. მარკეტიდან გამოსულები სილამაზის სალონს ვესტუმრეთ. აქ კლიენტთა სიმცირე ნამდვილად შეიმჩნეოდა. რამდენად იყო ამინდი ამის მიზეზი, ვერ გავარკვიეთ, რადგან ჩვენთან სასაუბროდ კომენტარისაგან თავი შეიკავეს. მხოლოდ პატარა ბიჭუნა დაგვთანხმდა. მეზარება გამოწვა წუნა. დეკალია იგივე. სალონიდან გამოსულებს ბიჭუნას ნათელი და ხალისიანი სახე გამოყვა. მართალია, დროის სიმცირის გამო ყველა ობიექტები ვერ შემოვიარეთ და ჩვენი ქალაქელების გუნებაგან წყობილების სურათი სრულად ვერ ავსახეთ, მაგრამ ჩვენი გამოკითხვიდან გამომდინარე ერთ სასარგებლო რჩევას გაგიზიარებთ. სანამ სახლიდან ქუჩაში გასვლას დაგეგმავდეთ, ყოველ საღამოს 10 საათზე ჩვენს მთავარ გამოშვებას დაელოდეთ და გაიგეთ, როგორი ამინდი გელოდება თხვალ.